და გარკვეული ახსნადი მიზეზების გამო სწორედ ვთქვათ სამეცნიერო მოსახულების მიხედვით იყო ინფლაციური პროცესების შედარებით კიდევ სხვა მიმართულებით რაღაც არა ბუნებრივია გამოიწვია ვთქვათ გარკვეულწილად მოსახურებების აზდებით იქნებ იყო გარკვეული პრობლემა ვთქვათ აკვე დაგეგმის მიმართულებითაც ამაზე უნდა ვილაპარაკოთ სწორედ იმიტომ ახსენებს საკომიტეტო მომხმენა და თავარი ერთი რამე ახლა ჩვენ ბიუჯეტში გამოიძებნა საქსები, რომელთა ჩვენ არ დავტოვებთ დავალიანების სამეცნიერო დაწესებულებებს და ამ ურთულეს პროგრამას, საყოველთაო ჯანდაცვის ურთულეს პროგრამას ჩვენ ესე იგი ამ წელს ბიუჯეტდან მოვერევით. ანუ კორექტირების მომხრე ხართ? თავარი და გამოსავალი კორექტირება როცა აუცილებელია კორექტირება. კორექტირება კანონმდებლობით აკრძალული არ არის. როცა საჭიროა კორექტირებები კეთდება 2012-ში, 11-ში, 10-ში, 9-ში, 7-ში, აბა ჩადით რამდენ კორექტირებული. არა, ამას აკრიტიკებდა უბრალოდ მართლმადიდებლობა. როცა საჭიროა კიდევ ამბობ, ეხლა კორექტირება ჩვენ გვჭირდება ისეთი მიმართულებით, ეხლა წელს მაგალითად ეხლა ამ კორექტირებების ესე იგი შედეგად, ესე იგი ეხლა ბუნებრივია 9-10 თვის ვთქვათ ეკონომიკურმა და ვთქვათ ფისკალურმა პარამეტრებით და გამომდინარე გახდა შესაძლებელი, რომ ესე იგი ეს ჯერ ერთია გადანაწილდა საჭიროების მიხედვით და მეორე იზრდება მაგალითად საგანძო პროგნოზი იზრდება ახლა პროგნოზი 120 მილიონით 55 მილიონით პრიორიზაციის დახების და ჩვენ სახელმწიფო ვალის მაჩვენებელი სადღაც დაახლოებით 300 მილიონამდე 293 თუ არ ვსწრებია აქ მილიონამდე შემცდება და ამას შორის აღარ ავიღებთ 185 მილიონი საგანძო ვალდებულებას ასევე დაახლოებით 100 მილიონამდე 108 მილიონი ესე საგარეო ვალდებულებებს აღარ ავიღებ. დაკინეგავდნენ ჩვენ გასახდელი ნაწილს ვდით 30 მილიონი. თუმცა კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ რეალურად შემოსავლების ზრდა არის დაფუძნებული იმ პროგნოზზე, რომ ეკონომიკა წლის ბოლოს 2%-ზე მეტით უნდა გაიზარდოს. მე მესმის, რომ ბიუჯეტი არ არის მხოლოდ ეკონომიკური ზრდის მამოძრავებელი ფაქტორი, თუმცა აქვე მინდა გკითხოთ, სწორედ ის ფაქტი, რომ ინფრასტრუქტურული პროექტები არ განხორციელდება, მოახდენს თუ არა ეს უარყოფით გავლენას, სწორედაც რომ ეკონომიკური ზრდის მიმართულებით. ბუნებრივია, ბუნებრივია ნებისმიერი ინფრასტრუქტურული პროექტი, რომელიც არ გაკეთდება, არ არის კარგი. არის თუ არა ეს რეალურად ამ ხარჯებისათვისება? ჩვენ ახლა მაგალითად ინფრასტრუქტურული პროექტები, რომლებიც გაწერილია ჩვენი ბიუჯეტით, ესენი თითქმის არ არის აქ პრობლემა. აქ სადაც არის პრობლემა, ეს არის მიზნობრივ, ვთქვათ, დაფინანსებებზე, რომელიც საგარეო ეს წყაროებიდან არის და მიზნობრივი დაფინანსება იყო, მათ შორის იმართლებით დაცილაბარაკა ბატონო მიხეილმა. ხა ფაქტია, რომ აქ ესე გარკვეული შეუსრულებლობა არ არის და ნებისმიერი ინფრასტრუქტურული შეუსრულებლობა არ არის კარგი. მაგრამ ვინც ეძებდა რომ ეს უნდა რთული პროცესია. რა პროგნოზები აქვს ეკონომიკურ დასთანხმებას? ასეთ პროექტებს, რომელთა დაფინანსების ხალხი პიზნობრივი არის გარეცხარო, აქვს თავისი ვთქვათ პროცედურები, ეს არის შეცხიდების ნაწილია, სხვა ნაწილებია, არის ექსპერტიზები და ასე შემდეგ. და თუ ამის მართვაზე პასუხისმგებელი რეალურად არის გასულწლებთან შედარებით, ამ შემთხვევაში მაჩვენებლები ჩვენ უკეთესი გვაქვს. ასე ბატონო მიხეილ, თქვენი პროგნოზით მაინტერესებს ეკონომიკურ ზრდასთან დაკავშირებით, ოპტიმისტურია ეს პროგნოზი, რომ წლის ბოლოს შეიძლება 2%-ზე მეტით გაიზარდოს, თქვენ როგორ ხედავთ? პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ ბატონ ნოდარსაც ძალიან კარგად იცის და ეკონომიკური ფაკულტეტის პირველი კურსის სტუდენტი, გასცემს პასუხს, როცა 2012-თან შედარებით, ხას უსვამ, 400 მილიონით ნაკლებია საგარეო ბრუნვა, ექსპორტი და იმპორტი. შეუძლებელია შემოსავლები იყოს მეტი, თუ არ არა ვალუტის კურსი. თუ არა და ჩვენ და თქვენ ხარჯზე გაღარიბების ხარჯი. კი, ეს არის ზუსტად. აბა მითხარით, რის ხარჯზე შემოვიდა? არ შემოვიდა იმპორტი, არ გამბაჟდა, შემოვიდა და არ გავიდა მეტი ექსპორტი. დოლარის ნაკლები შემოვიდა 2012-ში შედარებით და რის ხარჯზე მოხდა? და კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ხელ უბრალოდ რომ დავაზუსტო, ლარის კურსის გამოხდება ეს კორექტირება, ამას ამბობთ. აი თქვენ ნახეთ, მე თქვენ გამოგიგზავნეთ და აბსოლუტურ ციფრებში, როცა საუბრობს ფინანსთა მინისტრი, რომ 600 მილიონი ლარით მეტი შემოვიდა შარშანდელთან შედარებით, თუ ამას გადაიყვანთ დოლარში, 600 მილიონი დოლარით ნაკლები არის შემოსავალი. ანუ თქვენ და ჩვენ, აი როცა ვიღებდით, თქვენ ხელფასს იღებდით და ჩვენ ხელფასს ვიხდებით, ჩვენი შემოსავლები სწორედ ამის პროპორციულად გაიაფთა, გაღარიბდა, იმიტომ რომ წამალი გაძვირდა, პროდუქტი გაძვირდა. არ ვიცი, მე თქვენ გვისმენდით თუ არა, სულ ცოტა ხნის წინ ჩვენ ხაზზე ყავდა დიახ ახლავე ბატონო და ყავდა ფინანსთა მინისტრის მოადგილე გიორგი კაკაურიძე, რომელმაც თქვა, რომ რეალურად ლარზე წნეხი არც შემსუბუქდება და არც გაიზრდება ამ ცვლილებებით. ამას არ ეთანხმება. მაგას რა მნიშვნელობა აქვს? შემოკეთილო ადამიანო, თუ თქვენ შემოგochondat 100 დოლარის პროდუქცია, რომელიც იყო მაშინ 160 ლარის ეკვივალენტი, იმიტომ რომ კურსი იყო კარგი, მაშინ გადასახადი აქედან შემოდიოდა 28 ლარი, 29 ლარი და ეხლა
იგივე 100 დოლარის პროდუქციაზე გადასახადი არის 53 ლარი. განსხვავებას ხვდებით? 14 ლარი რო თქვენ ხარჯზე მოხდა, ვერ ხვდებით ამას? როცა პროდუქტი შემოდის მილიარდი დოლარის პროდუქტი რო შემოდის და გამბაჟება რო არის და მისი გაყიდვა რო არის, ხვდებით რამხელა ამპლიტუდაზეა საუბარი? ამიტომ არის რომ მე თქვენ გამოგიგზავნეთ ცხრილი და რა თქმა უნდა ამის მერე ყოველთვის მოვალ სტუდიაში რომ უფრო ზუსტად ახსნა 600 მილიონი ლარით მეც რო ამბობთ მინისტრ მინისტრი რეალურად ჩვენი ეკონომიკა შემცირებულია 600 მილიონი დოლარით და თქვენი ფული რომელიც 2 წლის წინ ამ 160 ლარს შეეძლო ეყიდა მაგალითად 10 დასახელების პროდუქცია დღეს ამ 160 ლარს შეუძლია იყიდოს 6 დასახელების პროდუქცია. აი ბატონო, ამაზე რა გაქვს საქმე? ბატონო, ძალიან აღელვებული ხარ თქვენი ჭირიმე, ცოტა ის ექნები საუბრო. ახლა პირველი საქმე მიდის უკან მიდის. პირველი. და ბატონო მიხელი დავაცადეთ, გავიგე. გავიგე, დავაცადეთ, პასუხი. თუ თქვენ ძალიან კარგად იცით, მაგრამ არ გინდათ გაიგოთ, ანერვიულებული კი არა ვარ. ის რომ ტყუილი, აი თვალსა და ხელშორის ნაცარ საფრთხეს. გავიგეთ, აღა მაბაზუხებია. ეს პარტია ხართ, რომელიც ტარიფების გაიაფებას დაპირდით. მაბაზუხებია. მაბაზუხებია, ბატონო, მაბაზუხებია. საუკეთესო უნდა ყოფილიყო. სუდია, მივცეთ, ბატონო, რა საქმეა? არგუმენტები არ ყოფნით და ამიტომ. სუდია, რომ არგუმენტები არ ყოფნით და ამიტომ ეხლა თუ თემაზე ვლაბარაგობთ, თუ თემაზე ვლაბარაგობთ. ამიხსენით. თუ არ ახართ განერვიულებული, როგორ შეიძლება სავაჭრო ბრუნვა შემცირდეს 500 მილიონით და შემოსავლები მეტი შემოვიდეს? აი ამიხსენით, შეიძლება ბოკალო. დიახ, ბატონო, და თუ შეიძლება რომ მართლაც გავცეთ, რომ თქვას პასუხი ან უშო. შეიძლება პასუხი მომაცალ, ახლა თუ ჩამიჭერით, მაშ გააჩუროთ. ბატონო მიხელ, თუ შეიძლება თქვას, თუ კი სვამთ. ბატონო მიხელ, დაიწყეთ ლაბარაგი, მაშ დავდგას ლაბარაგზე. ბატონო, და რომ უპასუხოთ. აი ამ გაანგარიშებებს დოლარში და ლარში. ბატონო, ჯობია სტუდიაში ლაბარაკოთ, მე დათავარ. მე ბატონო, დაგემოდებით, მოდით. დაგემოდებით, მოდით. ბატონო მიხელ, არ გვაქვს ჩვენ ალბათ თქვენ გესმით, რომ სატელევიზიო ფორმატია, თუ შეიძლება ბატონო დარს მივცეთ შესაძლებლობა რომ პასუხი გავცეთ კითხვას. იმედია დამასწრეს ბატონო მიხელ, დორო სამაგეროს იოლად გადაუხდი. ესე იგი, პირველი მართლაც პირველი მეორე კურსის სტუდენტი რომ ისმენდეს თქვენ მსჯელობას იმასთან დაკავშირებით, რომ თურმე ხელფასი დამოკიდებულია დოლარისა და ლარის შორის სხვაობაზე, შემცირებაზე და არა ინფლაციური პოზიციებზე და სხვა რამეზე. მართლაც არ ფიქრობ თქვენი კვალიფიკაციის გაც ასე მსჯელობა, იმიტომ რომ ოპონენტი ხართ, ასე მსჯელობა ნამდვილად არ ეკადრება. თუმცა ბატონო, და ძალიან ჩვენ რო არ ქონდეს, ჩვენ რო არ ქონდეს, ჩვენ თვითონაც გვაქვს ეს ტენდენცია რომ დოლარში გადავიყვანოთ. ჩვენ რო არ ქონდეს დოლარიზაციის მაღალი, მაგრამ გვაქვს დოლარიზაციის მაღალი დონე. ესე ვალის მომსახურება უთავეს პრობლემა ახლა ამის გამო, რაც მოხდა კურსზე და არა ინფლაციური პროცესი რაც არის, ეს არის, ის არ არის 40%-ით არ მოხდა რა ინფლაცია, ხო? ისაც არის ვალუტის გაუფასურება, არ არის პარალელური რა ინფლაცია. ამიტომ ჩვენ ვილაპარაკოთ ინფლაციაზე და კიდევ როცა ლაპარაკობთ პირველ მეორე კურსის სტუდენტზე არ გამოვა ეგრე. ბუნებრივია კიდევ ეხლა ჩვენ ასეთ თემებზე, რომელიც არის ეკონომიკური თემებია, ამ თემებზე უნდა ვისაუბროთ სხვაგან მოვის ეხლა ბუნებრივია. ისო კუსტაჟორის ხოვობა გარკვეულ გავლენას ახდენს თქვათ იმპორტიდან გადასახადებზე, მაგრამ ეგრე არ არის როგორც ბატონი მიხეილია ამბობს, ამის ახსნას უფრო რთული ისაქვია ჭირდება. ახლა ფაქტია რომ ჩვენ წლის ბოლოს არა 2%, მაგალითად ამჟამად ჩვენ გვაქვს 2.8 იყო და ახლა ოქტომბრის თვე შეუშალა ხელი 2.2 იყოს და 2.7-ია ახლა რა გვი ეკონომიკის და ჩვენ წლის ბოლოს ალბათ გავალთ იმ პარამეტრებზე რაც არის არა თქვა ჩვენ გაკორექტირებულ პარამეტრზე, არამედ ახლობლის 3-ის ფარგლებში, 2.8-ის ფარგლებში, რაც გარკვეულწილად ჩვენ ესე იგი თქვა გვაძლევს, ესე იგი გარკვეული თქვა ოპტიმიზაციაზე. ბუნებრივია კიდევ აი ჩვენ ახლა პროგნოზში 120 მილიონით მხოლოდ და მხოლოდ ახლა გაიზრდება საგარასახადო შემოსავლები, ისაც დაგეგმილი იყო, ხო? ახლა ბუნებრივია ხო პროგნოზი. ეს ბუნებრივია ხა რაც ამბობს ბატონ მიხეილი ამასთან დაკავშირებით. სწორედ რომ არ არის ეგრე, სწორედ რომ ის რომ აქტივობები ჩვენ პირველ ახლა ნახოთ, ჩვენი მაკროეკონომიკური პარამეტრები რაც გვაქვს. რო შევადაროთ ახლა სხვადასხვაობის მე გუშინ ვიღავი იმ დებატებში ბატონ ჭიაბერაძესთან ერთ-ერთ იმას რადიო ეთერში. იქაც გქონდა საუბარი. ისინი ლაპარაკობდნენ აი მთლიანი შიგა პროდუქტი თქვენ დაგეგმეთ 2015 წელს ამდენი, ახლა რამდენი დაგეგმეთ 2009 წელს მთლიანი შიგა პროდუქტი? მე მგონი უნდა ყოფილიყო 52 მილიარდი და რამდენი მიიღეთ მერე იმის ბოლოს? კი ბატონო, ეთქვია ომია. ომი არა და ფინანსური კრიზისი ომია, მაგრამ რა მნიშვნელობა გომბი ჩამოვარდება თუ ივითარებაში ჩავარდებით რა ვითარებაში ვარ ახლა? ანუ
მთელი რეგიონის გაღარიბება და ჩვენს უახლოს პარტნიორებთან თქვა ურთულესი საქმის სიტუაცია, ეს გამოწვევა, სერიოზული გამოწვევა. არა მაინც და მაინც ოკუპაცია უნდა მოხდეს, რომ თქვა ეს ადვილად დახსნადი იყოს. ამიტომ ამაზე ჯობია, ჩვენ ვილაპარაკოთ სწორედ, რომ იმ გარემოში, რა გარემოში ეს არგუმენტები. ანუ ბატონო, და თქვენ ხარს დაუჭერთ ამ შემოთავაზებულ კორექტირებას? კორექტირება არ შემოსულა ჯერ. მე კიდევ ერთხელ ვეღლა. თავრობა უნდა მოიწონა. სწორედ იმიტომ პარლამენტი, სწორედ იმიტომ კომიტეტი, რომ ჩვენ რომ მოვისმენთ, თქვა რომელიმე საინფორმაციო სააგენტოს დაიდება და ჯერ არ წაგიკითხია, არ ჩასულხა ციფრებში, რატომ არის გამარტებით ბარათი, არ წაგიკითხია, არ გინახე ცხილები. როგორ უნდა ელაპარაკო ამით? ამიტომ დღეჯერობით ჩვენ გავიგოთო გუშინ განაცხადა ფინანსამინისტრო, რომ აპირებს პარლამენტში არ შემოსულ დოსტებს დღეს შემოვიდება. თუმცა ძირითადი რიცხვები არ ყოფილა, ასე რომ მსჯელობა შესაძლებელია. ბატონო მიხელს მინდა ვკითხო, ბატონო მიხელ, თქვენ თუ დაუჭერთ ხარს პარლამენტში ამ შემოთავაზებულ ვარიანტს კორექტირების? ბატონო ნოდარს ხადახან ავიწყდება თვითონ რას ლაპარაკობს. ბატონო ნოდარი ერთი წლის წინ აი თქვენ ეთერში და სხვა ეთერებში უჭერდა მხარს, რომ თავრობას დაექნებოდა წელს 5% და ჩვენ რომ ამას ხვალ ამბობდით, რომ ვერ ექნებოდა, ამაზე გვაკრიტიკებდა. მეორე ვიტყვი, რომ პირველ კურსელ ეკონომისტმაც კი იცის, რომ შეუძლებელია, რომ სავაჭრო ბურნვა შემცირდეს და შემცირდა ამ შემთხვევაში ექსპორტი. გაითვალისწინეთ რა პირობებში, როცა 2014 წელს ხელი მოაწერეს ევროპასთან ასოცირების ხელშეკრულებას, მაგრამ ფაქტიურად არაფერი არ გაუკეთებიათ, რომ ექსპორტი გაზრდილიყო და მთელი ორიენტაცია რუსეთზე გადაიტანეს და რუსეთზეც სავალალო შედეგი გას რუსეთზეც. მეორე, თქვენ თვლით, რომ ვერ გათვალეთ? იცით რა, ბატონო, რაც არ უნდა ელაპარაკოთ, აი ეს ადამიანები ეხლა ვინც ჩართვის ჯგუფია, ჩვენი მაყურებლებია, მათ ძალიან კარგად იციან, რომ მათი ხელფასი არ გაზრდილა და მათი ხელფასით 2 წლის წინ ოყიდულობდნენ, იმის მხოლოდ 60% ყიდულობენ ეხლა. კარგი, ახლა მეციხდიან, გადასახადსაც მეციხდიან. დიდი მადლობა, რომ მიხარით ჩვენს უბრალოდ. ახლა ის ფრაზა უნდა დასაჩქრირად ხშირად ვამბობთ ხოლმე, რომ ჩვენი დრო სამწუხაროდ ამოიწურა. ორივეს მინდა გთხოვოთ, რომ თქვენი დაპირება შეასრულოთ და ცოტა ხნის შემდეგ ისევ მოხვიდეთ ჩვენთან სტუდიაში, ორივენი, და ვისაუბროთ როგორც 2015 წელს, ასევე 2016 წელს. ძალიან დიდი მადლობა, რომ მიხარით ჩვენთან ბიზნეს კონტაქტზე. მიხელ მაჭავარიანი და ნოდარ ებანოიძე იყვნენ ჩვენთან პირდაპირ ეთერში.